მარიკა როგორ? კარგად. ვა, ელენე და ვიღაც უცხო კაციც აქ არია? ой, სანდრო, რეკლამაში გნახეთ. მაგარი. მეც გამახსენდა. კარაქია რა? მარგარინი. დავდანით. ბატონებო, ეს არის სანდრო და ამით ყველაფერი ნათქვამია. სასიამოვნოა. ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნოა. აუ, რა მაგარი რაღაც უნდა მოგიყვე. ვაიმე, არ მოგვია რა, ძალიან კაცო. აღხარი რა. დაგვიწერე სანდრო და მე დავიკითხე. წავიკითხე. რატომ უყვეს აცადეთ? აი ადამიან, უცხო კაც, აი. ესე მარიკა, მანქანა ვიყიდე. მაგრამ ეგ არაფერი, ესე იგი, მე და სალომე ჩავჯიგით მანქანაში, წავედით სასეირნოდ. ახალი მანქანა, და სეირნოდ და მოკლედ გამაჩერა პატრონმა. მაჩერებს პატრონი და რა, მიცნო. დავარღვიე, თან ბევრი დავარღვიე, წითელზე გავიარე, ისქენი ყველაფერზე. ვიდეო კამერამას დამაფიქსირა, მაგრამ მაპატია. რა მითხრა, იცით, ესე იგი, ქვითარი გამოწერა ქვითარი და მითხრა, რომ არაფერი პრობლემა არ არის. ამოიღო და გადახია გაგიშვებო. მოგიზნები ესე იგი, ხო? ხო გამიშვა, მაგრამ მე ეცი ამ თქვა რომ გეხვეწებიო არავის არ უთხრაო, იმიტომ რომ მე ამის გამო სამსახურიდან რომ გამაგდებე რომ ქვითარი რომ გადავხებო. რა პრობლემაა, სუჩვენიანებია რა არ და ვიტყვი რა სანდრო გენაცვალე. მანქანის ნომერი ხომ არ გახსოვთ ან პატრულის სახელი და გვარი? არ გახსოვს. რატო რაღაცას განიშნებს ირაკლი მე მგონი. თვალებს ვიპაჭუნებ რაღაცა. თვალა გიქთ. აი, მე ვიცი ის ბრალია. შეხედეთ თვალებზე რა ჭიქ დააგვირდით. აი, ამის ბრალია ყველაფერს. ხედან 24 საათი ამ კაცებს კომპიუტერს თამაშობენ, თვალები რა შეხედეთ. ეგ არაფერი, უკეთესი ამბავი მოგიყვეთ. მამაჩემი მერიაში და მოკლედ გადაწყვიტა რომ ის გადაუფორმოს მიწეს თავის ნაცნობობი დამები გაეკეთებინა ეს გაიყვანე ეს კაცი აქედან რიგნა რა. სანდრო, წამოდი ბავშვები დავაძინოთ. წამოდი. ბავშვებს ხო ძინავთ მარიკა, ხო და სანდრო მომისმინე ბავშვებს ძინავთ, მოდი გავაღვიძოთ და ისევ დავაძინოთ მეტაში. მიდი. ირა. აქ თვალებს მიხედი. ვიწვეთე.